خوينيس ايرونولي ساگنتوس اورگانيزيبي ساكارتولو شويتاريولي كومپانيس متلر ويترلاوس جي ام بي ايتش წარმომადგენლები ესტუმრენ რომლებმაც ქართული ღვინის მიმართ დაინტერესება გამოხატეს კომპანია მეღვინეობის სფეროში ცნობილ ჟურნალს ვინუმს გერმანულ ფრანგულ და ესპანურ ენებზე გამოსცემს მათი საქართველოში ვიზიტი ქართული ღვინის ინდუსტრიის გაცნობას ასევე ჟურნალ ვინუმისთვის ქართული ღვინის და ღვინის კულტურის შესახებ მასალების მომზადებას ემსახურება. We'll be right back.